1014 წელს ახლად გაერთიანებული საქართველოს სამეფო ტახტზე ბაგრატ მესამის ვაჟი გიორგი პირველი ადის. სრულიად ახალგაზრდა მეფე ურთულესი გამოწვევების წინაშე დგას. ქართული სახელმწიფოს ერთიანობა ჯერ კიდევ ძალიან მყიფეა. ქვეყნის სამხრეთით კი ბიზანტიის უზარმაზარი იმპერია, რომელთანაც გიორგი პირველს სიცოცხლის ბოლომდე მოუწევს ბრძოლა. ატიანე ქართლისაის მიხედვით არის 12 წლის, სუმბა დავითიძის მიხედვით არის 18 წლის. ამიტომ ეხა ზუსტად დადგენა ასაკის რთულია, მაგრამ კიდევ 18 წლის რომ ავიღოთ, ეხა საკმაოდ ახალგაზრდა ინვიტარებისათვის, როდესაც ადის ტახტზე. პირველი რაც მოხდა გიორგის გამეფებისთანავე იყო, რომ კახეთ-ჰერეთის აზნაურები აჯახდნენ. Ну, აჯახდნენ თუ არა, არ ვიცით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთი საქართველოს ჩამოაცილეს ეს კუთხე და იქ გამეფეს კვირი კედით. გიორგი პირველს ამაზე რამდენადაც ჩვენში რეაქცია არ ქონია. ფიქრობ, რომ შეიძლება მოერიდა ძმათა მსხვილ ომს, რა. რეალურად გიორგი პირველის წინაშე დგას რამდენიმე ამოცანა. მას შეუძლია დაიბრუნოს კახეთ-ჰერეთი. შეუძლია დაიწყო ბრძოლა დაუშვა თბილისის საამიროს დასაბრუნებლად, გასათავისუფლებლად, ან ყველაზე რთული ეს არის ბიზანტიას შეებრძოლოს აი იმიერტაოს ტერიტორიების ხელში ჩასაგდებლად და გასათავისუფლებლად. გიორგი პირველი ირჩევს ყველაზე რთულ გზას, იწყებს დაპირისპირებას ბიზანტიის იმპერიასთან. აი ეს ცნობილი ეპითეტი, უშიში ვითარცო უხორცო, მართლა არის მატიანეში გამოყენებული გიორგი პირველის დასახასიათებლად. და საინტერესოა, რომ საქართველოში ყოფილან კარგი მეომარი მეფეები, კარგი სარდლები, არა დავით აღმაშენებელი დაწყებული, სიმონ პირველი დამთავრებული. მაგრამ ესე რომ უშიში ვითარცო უხორცო არავის წინ მინდამართ არ არის გამოყენებული. ეს მეუთითებს, რომ მართლა საოცარი მეომარი იყო, მართლა საოცარი მებრძოლი იყო. დროს ბიზანტიის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ძლევამოსილი და სასტიკი იმპერატორი ვასილი მეორე აჯანყებულ ბულგარელებს ებრძვის. ბიზანტიის არმიის უდიდესი ნაწილი ბალკანეთის ნახევარკუნძულზეა დამოუკიდებელი, რადგან ბულგარელებს სხვა ბალკანური ტომებიც ეხმარებიან და აჯანყება დიდ მასშტაბებს აღწევს. გიორგი პირველმა ისარგებლა შექმნილი ვითარებით და ტაო-კლარჯეთის სადაო ტერიტორია დაიკავა. თუმცა ვასილი მეორემ საბოლოოდ აჯანყება სისხლში ჩაახშო. 15000 მეტ ბულგარელს თვალები დათხარა და ისტორიაში ბულგართ მუსველის სახელით შევიდა. აჯანყების ჩახშობის შემდეგ ვასილი მეორე მთელი თავისი არმია ტაო-კლარჯეთისკენ დაძრა. 1021 წელს შირიმთან ქართულ და ბიზანტიურ ჯარშორის სასტიკი ბრძოლა გაიმართა. ბიზანტიელების რიცხობრივი უპირატესობა იმდენად დიდი იყო, რომ თავიდან გიორგი პირველმა ბრძოლის თავდაცვითი ტაქტიკა არჩია. ქართველები უკანიხებდნენ, გიორგი არაპირებდა ბრძოლის გამართვას შირიმთან, მაგრამ მოხდა ისე, რომ ბიზანტიელების ავანგარდი დაეწია ქართველების არიერგარდს და მათ შორის დაიწყო პატარა შეტაკება. როგორც კი გიორგი შეატყობინეს, რომ მისი ჯარის ნაწილი ჩაერთო ბრძოლაში, მეფემ უკანდახევა შეწყვიტა, მობრუნდა და მივიდა ბრძოლის ველზე. ბრძოლის ველზე მოვიდა ვასილი მეორეც და აი დაიწყო ეს ცნობილი შირიმის ბრძოლა, რომლის შესახებ მოგვითხრობენ ქართული, სომხური და ბიზანტიური წყაროები. ყველა ცალსახად აღნიშნავს, რომ ბრძოლა დაიწყეს ქართველებმა ძალიან კარგად, ძალიან ენერგიულად. ვასილი იყო შეშფოთებული, გაოცებული, ამბობდა, რომ ასეთი ბრძოლა მე არსად არ მინახავს და აი ეჭობდა, შეძლებს თუ არა ის გამარჯვებას და შესაძლოა იმასაც კი ფიქრობდა, რომ ხომ არ დაეხია უკან. მაგრამ მატიანე ქართლისაიში წერია, რომ სამწუხაროდ ქართველებს აღარ ეყოთ გამძლეობა. ძალიან კარგად დაიწყეს, მაგრამ ბოლომდე ასევე კარგად ვეღარ გააგრძელეს, იძულებული გახდნენ უკან დაეხია და შირიმის ბრძოლას ჩვენ დავმარცხდით. საინტერესოა, რომ შირიმის ბრძოლის შემდგომ გიორგი პირველს მოვიდა დამხმარე ძალა. ეს იყო კახეთ-ჰერეთიდან გამოგზავნილი ჯარი, კვირიკე დიდის მიერ გამოგზავნილი ჯარი. ესეც საინტერესოა, ხო ახლა წესით კვირიკე დიდი უნდა იყოს გიორგის მოწინააღმდეგე, მაგრამ უგზავნის დამხმარე ჯარს. რატო? იმიტომ რომ ისიც ხვდება, რომ აქ საერთო ქართული საქმეც ხდება. გიორგი პირველი თავისი რაღაცა სურვილის გამო კი არ ებრძვის ბიზანტიას. ებრძვის იმიტომ, რომ სახელმწიფო სჭირდება, იმიტომ რომ ბიზანტი არის ის ძალა, რომელიც ეწინააღმდეგება საქართველოს გაერთიანებას. გამარჯვების მიუხედავად ვასილი ბულგართ მუსრელმა ვერ გაბედა საქართველოში ღრმად შემოსვლა და გიორგი პირველს ზავი შესთავაზა. ეს უკანასკნელი იძულებული იყო სადავო ტერიტორიები ისევ ბიზანტიელებისთვის დაებრუნებინა და იმპერატორის მიერ შეთავაზებულ პირობებს დათანხმებოდა. კიდევ ერთხელ დაფიქსირდა, რომ ეს ტერიტორიები სამხრეთ საქართველოს ტერიტორიები ბიზანტიის კუთვნილებაა და რაც მთავარია, მძელად იყო წაყვანილი გიორგის უფროსი ვაჟი ბაგრატი. მომავალი ბაგრატმე 4, რომელიც იმ დროს იყო 3 წლის. აი ძალიან საინტერესოა, რომ მიუხედავად იმისა, რომ შვილი მძევლად გაგზავნილი და ვასილი მეორის პიროვნებიდან გამომდინარე, მას ყოველთვის შეეძლოს მძევალი სიკვდილი და ესაჯა, გიორგი პირველი არ წყვეტს ანტიბიზანტიურ საქმიანობას. რადგან მოკავშირე სამხრეთ კავკასიაში აღარ ყავს, ის მოკავშირეს ეძებს საკმაოდ შორს და ეს საკმაოდ შორს არის ეგვიპტე. ეგვიპტის ცნობილი სულთანი ალ-ჰაკიმი.
რომელიც ხათაშოვის მანდავენს კარგი დამოუკიდებლობით ქრისტიანებისადმი არ გამოირჩეოდა. მაგრამ გიორგი პირველი იმდენად არის მონდომებული ბიზანტიის წინააღმდეგ იბრძოლოს, რომ აი უკავშირდება ალ-ჰაკიმს. სავარაუდოდ მათ შორის შექმნა შეთანხმება, შეთანხმდნენ ერთობლივი სამხედრო ოპერაციის დაწყებაზე, მაგრამ მოხდა ისე, რომ ალ-ჰაკიმი მოკლეს. აქაც არის ვარაუდი, რომ ბიზანტიელების ხელია ამაში. ანუ გიორგი კვლავ დარჩა მოკავშირის გარეშე. მაშინ ის უკავშირდება უკვე ბიზანტიის იმპერიის შიგნით არსებულ ძალებს, რომლებიც ბიზანტი იმპერატორის წინააღმდეგ გამოდიან, დავუშვათ ეს არის ქსიფე და ფოკა, რომლებიც აჯანყებას აპირებენ, მაგრამ აქაც არ გაუმართლა გიორგის, იმიტომ რომ აჯანყება გამოვლინდა და ფოკას მოკვეთილი თავი ბასილიმ გიორგი პირველს გამოუგზავნა, ნიშნად იმისა, რომ ვიცი ყველაფერი და შესაძლოა მინიშნებაც იყოს იმაზე, რომ შენ თუ არა იმ ძევალს შეიძლება საკმაოდ ძიმე ბედი ეწიოს. მაშინდელი მსოფლიოს უძლიერეს იმპერიასთან ბრძოლის პარალელურად ახალგაზრდა მეფე ახერხებდა ქვეყნის კულტურულ და ეკონომიკურ განვითარებას. სწორედ მის დროს აიგო სვეტიცხოვლის ტაძრის ძირითადი ნაწილი, რაც გიორგი პირველის დროინდელი საქართველოს ძლიერების ყველაზე თვალსაჩინო მაგალითია. აღსანიშნავია, რომ სვეტიცხოვლის დიდებული ტაძარი დღეს მსოფლიოს კულტურული მემკვიდრეობის სიაში და კაცობრიობის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მონაპოვრად ითვლება. მიუხედავად იმისა, რომ ომია და ბრძოლაა და ამ ომს და ბრძოლას ბევრი ხარჯი ჭირდება, რა, ფინანსური, მატერიალური, ადამიანური რესურსი ჭირდება, მიუხედავად ამისა ქვეყანას აქვს ძალა, რომ დაუშვათ იგივე სვეტიცხოველი ააქოს. ეს მიუთითებს, რომ ქვეყანა საკმაოდ ძლიერია, საკმაოდ უკვე ფეხზე დგას და ერთი შეხედვით შეიძლება ვთქვათ, რომ გიორგი პირველს არ გაუმართლა და ვერ გათვალა და ბიზანტიის იმპერიასთან დამარცხდა, რა. ხა ბიზანტია, ბასილი მეორის დროინდელი ბიზანტი არის უძლიერესი სახელმწიფო, არა მარტო მაღლობელ აღმოსავლეთში, არამედ მთელს ევროპაშიც, რა. და მის წინააღმდეგ ბრძოლა და გამარჯვება, რა თქმა უნდა, რთული იყო. მაგრამ აი ამ ბრძოლამ, გიორგი პირველის ამ ბრძოლამ ბიზანტიას დაანახა, რომ საქართველო არ არის ისეთივე, როგორც სომხური სამეფო სამთავროები და საქართველოსთან გამკლავება და მისი ისევე მოსპობა და განადგურება, როგორც ბიზანტია მერე გააკეთებს სომხურ სამეფოებს, შეუძლებელი იყო. აი თუნდაც ამიტომ ხდება ამ ბრძოლის ჩატარება, რომ საკუთარი ძალა გეჩვენებინა და გეთქვა, რომ შენ ესე ადვილად არ დათმობ იმ გზას, რომელზეც ადგახარ და ეს იყო ქვეყნის გაერთიანების გზა. საინტერესოა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბასილი ბულგარები დაამარცხა და მოდის გიორგისთან, თავიდან ბრძოლას არ იწყებს. თავიდან სთავაზობს გიორგის, რომ დატოვოს ტერიტორია. Ну Георгий Артовс сам исмере искрс бзола. Ширимис бзолис мерец Василий вербедас, რო ქვეყნის შიგნით შემოვიდეს და დაავშვა და აოხროს ქვეყნის დაენები. ისე მონაპარკებას თავაზობს. რატო? იმდენ ხედავს გიორგის ძალას, რომ კი დამარცხდა ქართველთა მხედრობა, მაგრამ კაცმა არ იცის, რომ გაგზელდეს ბზოლა ბიზანტიის მხედრობას რა მოუ. ანუ ხედავს მეფის ძალას, მის პიროვნულ ძალას და ხედავს ქვეყნის ძალას. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიუხედავად გამარჯვებისა, Василий ყოველთვის თანახმა არის მონაპარკებებისა. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს გიორგის და ინდრონდელის საქართველოს ძალას. გიორგი პირველი ბიზანტიის იმპერიის წინააღმდეგ სიცოცხლის ბოლომდე იბრძოდა, ამაგრებდა ციხეებს, აძლიერებდა ქართულ ჯარს და ეძებდა ახალ მოკავშირეებს. როგორც ცნობილია, გიორგის მეორე მეუღლე ჰყავდა. ეს იყო ალდე ოსტომეფის ასული, რომელთანაც ვაჟიც ჰყავდა, დემეტრია, რა. აი რატომ მოიყვანა ალდე? არის ესეთი ვარაუდი, რომ ალდე ოსთა სამეფოდან იყო და ისევ დიპლომატიური ნაბიჯი არის ოსების მოკავშირეებად ქცევა და ვისთი ალანების და ვისთი ნაღდები გამოყენება. ბიზანტიის იმპერიის წინააღმდეგ გამოყენება. ასე რომ სიცოცხლის ბოლო მომენტში გიორგი კიდევ აპირებდა ახალი კოალიციის შექმნას და ახალი მოკავშირე ნახას სწორედ ალანების სახით. და ჩვენ აღვნიშნეთ, რომ მაქსიმ 31 წლის იყო, რა, რომ გარდაიცვალა. ჩვენ არა გვაქვს რაღაც ცნობა, რომ ბრძოლაში სადმე დაიჭრა ან რაღაც დაემართა და ყოველთვის ჩდება კითხვა, რომ რატო 31 წლის ახალგაზრდა კაცს რა მოუვიდა. არის ესეთი მოსაზრება გამოთქმული, ახლა ამის დამტკიცება რთულია, მაგრამ არის ვარაუდი, რომ ბიზანტელებმა მოწამლეს. ბიზანტელებს ძალიან უყვარდათ პოლიტიკური მოწინააღმდეგეების მოკვლა, თქვით, რომ ალ-ჰაკიმი მოკლეს. აი აქაც როგორც ჩანს შესაძლოა ეს თირამი ვარაუდოთ, რომ ეს გიორგი პირველი მეფე, რომელსაც ვერაფერი ვერ მოუხერხეს, მიუხედავად ყველაფრისა, ეს კაცი მაინც აგრძელებს ანტიბიზანტიურ საქმიანობას, ესე მარტივად მოიცილეს. გიორგი პირველი 1027 წელს მოულოდნელად ისტორიკოსებისთვის დღემდე გაურკვეველი მიზეზით გარდაიცვალა. დაკრძალეს ბაგრატის ტაძარში. გაერთიანებული საქართველოს მომდევნო მეფე კი მისი ვაჟი, ბაგრატ მეოთხე გახდა.